16 გამეტრი, რომელთა გამოყენება მშიერზე არ შეიძლება და თუ მაინც გამოიყენებ, ამან შეიძლება გამოიწვიოს კუჭიდან სიზღნელებიც კი. პირველი ეს არის კარდიომაგნილი. არ დალიო მშიერზე, მით უმეტეს თუ უკვე გაწუხებს გულძმარვა, გასტრიტი, კუჭის ან 12 გვერდჯან აწლავის წყული მიიღე მხოლოდ საკვების მიღების შემდეგ. მეორე ეს არის ნებისმიერი ტკივი გამაყუჩებელი საშუალება, ნებისმიერი სიცხის დამწევი საშუალება, მით უმეტეს თუ ხარ ასაკში, მით უმეტეს თუ მას სვამ ხანგრძლივი დროის განმავლობაში და სვამ მაღალ დოზებში. ამ მედიკამენტების შემთხვევაში უფრო ხშირია კუჭიდან ძალიან მძიმე სიზიანების რისკი. მესამე ეს არის სტეროიდები, როგორც არის დექსამეტაზონი, პრედნიზოლონი და კიდევ ბევრი სხვა. ეს მედიკამენტებიც მხოლოდ მიიღე საკვების მიღების შემდეგ. მეოთხე ეს არის შაქრის დამწევი საშუალებები, როგორც არის ვთქვათ მეტფორმინი, იყიდება სიოფორის, გლუკოფაჟის და ბევრი სხვა სახელწოდებით. მშიერზე გამოყენების შემთხვევაში შეიძლება გამოიწვიოს ჰიპოგლიკემია, ანუ შაქრის რაოდენობის ვარდნა. მეხუთე ეს არის C ვიტამინი მაღალ დოზებში, კუჭს აღიზიანებს და მეექვსე ეს არის დოქსიციკლინი, რომელიც მშიერზე იწვევს ღებინებებს. გავუზიარე ეს რჩევები სხვებსაც.